Ხმაური იყო დღეს სამტრედიის ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე ეგრისისა და ბაგრატიონების ქუჩების მოსახლეობამ ბაგრატიონის ქუჩაზე ახალი სანიაღვრე არხის მშენებლობა გააპროტესტა. სამშენებლოს სამუშაოებს შეპესე არგოს დირექციის დაკვეთით იმ მეწარმე ნოდარ ჩაჩუა აწარმოებს. ადგილობრივები ვარაუდობენ, რომ ბაზრიდან გამოსული წყალი ამორტიზირებულ არხებს მთლიანად ამოავსებს და წვიმის დროს მათ ეზოებს დატბორავს. ბაზრის დირექტორმა ეს პრობლემა დღეს უკომენტაროდ დატოვა. როცა დაწვინდება წყალი შენ შემოდის ეზოში. არანაირ სახსრები არ მას მესოს მოუზინო გავაკეთო რაიმე და ეხლა ამხოლოდ პროსოთ ჩამიდებენ. უბედურება იყოს დავიშვე პატარა ბავშვი ყო სახში. მე არანაირად არ ვშვები. აგერ კანალიზაცია გადის, გაიყვანოს იქ და შევორთან ბოლომდე. სამი ქუჩის დაკავშირებით შუა ქუჩის შუა ოჯახებში გადის. ის უნდა გაიწმინდოს ყველაზე მეტად იქ და მერე ახლა ამის გამოტანა აქ და არც ისე აუცილებელი არა და არც საჭიროებას არ წარმოადგენს. ჩვენ ამაშო სისტემატურად წმინდა და ყოველ მასში ურისხავს. ეგ ვინ თქვა? ბაზრის დირექტორს მაშინგელია, მაგრამ არა შეგელია. და ჩვენ ხო მაცხოვრებლები ვართ. ჩვენ ხო ბაზარში ვცხოვრობთ აქტიურად. და რაღაცის ხელშეწყობა ერთი რა რო ბაზრის ნაგავი ნუ ჩამოვა ჩვენ სახლებში. დეიტატი ახლა რომელაპარაკებია? მოსახლეობის მოთხოვნები. მე დავდავჭერები და ის ვილაპარაკებ. გაიგანე. დავდავჭერე. კამერას ნუ დაამტვრევ. არა ჩვენ მოსახლეობას მოუყევით. ჩვენ რა იყო?